მეთანხმებით ალბათ ყველა რომ თბილისის ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობა ხო თბილისური ეზოებია. ნამდვილი მეზობლობის მაგალითიც აი სწორედ იქ შეიძლება რომ ნახოთ. ანი გიუნტერი იმყოფება ახლა ერთ-ერთ თბილისურ ეზოში იმისთვის რომ გაიგოს როგორია მეზობლების დილა. ანი დილა მშვიდობისა გააღვიძა უკვე სამეზობლო. დილა მშვიდობის. ჯერჯერობით არ ვიცი, ახლა უნდა გავაღვიძო მარია. მეც ვისმენდი თბილისურ ისტორიებს და ზაკ მირიანაშვილს ამისთვის განსაკუთრებული მადლობა. წარმომიდგენია რამდენ ისტორიას ინახავს კონკრეტულად ეს ეზო. მე ვიმყოფები თბილისის ერთ-ერთ ძალიან ძველ უბანში, სოლოლაკში, გიგა ლორთქიფანიძის 7 ნომერში და კი, ნელ-ნელა იწყებენ გაღვიძებას მეზობლები. დილა მშვიდობის, აბა. ძალიან ადრე ხო არ გაგაღვიძე. დილა სიხარულისაო, აი როგ ესე რომ დაიწყება დილას. მე უკვე ბედნიერი ვარ, აი ასეთი განწყობით რომ დაგხვდებიო. სარეცხი უკვე დაკიდულია. თუ ხსნით, ქალბატონ მზია. კიდევ თუ არა, დაკიდეთ კი ბატონო. ბატონ იუზას, რომელსაც დიდი ხანია ვიცნობ, სოთ გამხელილის ჯობს, ვცნობ დოქით ხელში, ეს რაღაცის მიმანიშნებელია. ტყუილად ალბათ არ რეცხავთ ამ ჭურჭელს. ვინ იცა? დაწურულია? დიახ. ილით მოასწარით თუ წუხელ? არა, გუშინ. აჰა, გუშინ. მომზადებული დავხვდა სამეზობლო, ბედნიერი ვარ, როგორ ძანდებით? თქვენც ხო შემოგვიერთდებით ცოტა ხანში გვექნებ? კი, ძალიან მიხარია. აბა, უცებ გითხარ, გამარჯობა, ჩამომბრძანდით. ყავა დალია თან ასე და ნახეთ და ამ გადაგვიარა რამ საბაგი რომ გვიმშვენებს ამ რაღაცა ხეც. მე მინდა რომ ჩვენთან ერთად იყოთ სულ ცოტა ხანში, როცა ნამდვილად მთელ სამეზობლოს გავაღვიძებთ. არა, უნდა დავაკაკუნო, იმიტომ რომ ქალბატონი ცირა, გუშინ ხო? შევითახმეთ და ყავას დაგალევინებთ და დაგახვედრა ყავს. ქალბატონი ცირა. პირდაპირ ეთერში ხართ. ჯერ ვერ ვახვიძე მართლა და არა და გუშინ ყავას შეპირნე და ნამცხვარს. დაიმახსოვროთ ეს კიბე და თუ გინდა ზაკის კითხეთ. საიდან შეიძლება გეცნობოდეს ეს პატარა მინიშნება? სწორედ ამ კიბიდან ესე მე ჯერ ავირბენ და მე რა ჩამოვირბენ. თქვენ მანამდე გაიხსენით რომელ ფილმშია გადაღებული ეს ეზო სათამაშოს ერთ-ერთ თავად როლს ასე ვთქვათ. მოდი მაყურებელს დავუტოვოთ რომ განსაჯონ კომენტარებში მოგწეროთ სანამ შეგახავთ. კი. კი ბატონო. შეა და სამეზობლო უნდა გაიღვიძებინა და საინტერესოა ანი დილა მისა გაიღვიძა ანი. სამეზობლები. დილა მშვიდობის. მე თქვენ საქმესში დაგეხმარებით მეთქიდა. აი ვაზი ახვედი. ჩართვაზე დამეხმარდეს. შერიგებ რა თქმა უნდა, სხვათაშორის ისტორიულ აივანზე დაუბრუნდეთ თავარ თემას. ეხლა მე გავირბენ. არ ვიცი რამდენად ჩქარი ნაბიჯით, მაგრამ გახსენებთ დავალებას და შეკითხოს რომელ ფილმში ფიგურირებს აი კონკრეტულად ეს კიბე. მინიშნება არის, ეხლა აქ რადიოლა უნდა მქონდეს ცოტა მოგდებული და ალბათ უფრო მიხვდებოდი, თუმცა მე ვიყავხები ერთ-ერთ თბილისურ ეზოში, სოლოლაკში, გიგა ლორთქიფანიძე 7 ნომერში. არაჩვეულებრივ ხალხად მომბრძანდი, თქვენც მომბრძანდი, თქვენ თბილისის კოლორიტი ბრძანდები და თან გაგვილამაზეთ და დაგვისუფთავეთ, ასე ვთქვათ, ტერიტორია. მოკლედ როგორ იწყება დილა არა მხოლოდ ამ ეზოში, არამედ სამეზობლოს ეზოში. ალბათ იწყება ყავით, ხომ მეთანხმებით? ქალბატონო მზია. ქალბატონ მზია გახლავს სახიობი ახმეტელის თეატრის. ვინ დალევს? წამყვანებო, თქვენ ხო დალევთ? თუ არ მოგაწოდოს სტუდიაში. სიამოვნებით. ასეთი ყო ყოველდღე მე ვარ ქალბატონ ცირა, მაგრამ მე დავლო ნამდვილად უშაქროს. უშაქროს, ხო? უშაქროს. მობრძანდით. ახლავე მობრძანდით და ხო ხედავთ როგორი გარემოა? ეს არის ის გარემო, რომელიც არის იშვიათი რაღა დაგიმალოთ, რადგან ძალიან დიდხანს ვეძებდი მზ ასეთ სიმყუდროვეს და ასეთ სითფოს ბავშვები ტრადიციულად თამაშობენ, რა თქმა უნდა, დილიდან. ქალბატონო თამარ, თქვენ მოწყვით თავარ საქმეს, მე მგონი ხო? ხო. და ტილოს რეცხვას დილიდან. მაგრამ ვინ გაცდი სანამ სამსახურში წავალ, მინდა მოვასწრო რაღაც რაღაცები. ამ დროს ცირა შემომძახებს თამარ. მოდი. მოვიდა ყავა, მოვიდა და ყავა, ყავა. აუ, მეპატე შემოყავაზე. ასევე ჩვენს მეზობლებსაც როგორ თქვენს მომწანდი, დაბრძანდი თქვენ და თქვენი ისტორიის უნდა მოხდეთ. რა თქმა უნდა, ხო მითხარით, რომ ისედაც მეპატიჟებიანო არ მინდა თქვენი დაპატიჟება ეთერს გარეთ. ხშირად ვსვავთ ყავას ამ ეზოში. კი. აი ესე, აი
ამიტომ ავარჩი ესეზო. ახლა რაც შეეხება მთავარ სცენარს. ვინ არის ყველაზე სტაჟიანი მეზობელი თქვენ შორის? მე მგონი მას ვხედავ ახლა კადრში. მე ვარო ბატონი იუზა წერეთელი დიდი ვინო გამოდია ძალიან ისეთი დილი და დღინით დღინით დაიწეს საკუთარი ხელით მოც საკუთარი და მე წყვამენ დაწვევდა და მეეთვი და მისიამოდეთ. ერთად იყავ ბენიას. ბატონი ზგელოდებიან ამ კუთხეში სხვაც შორის. მაყურებელს მინდა უთხრა თქვენ ბრძანდებით. მათემატიკოსი სტაჟიანი ძალიან ნამდვილად და ინჟინერი და ასევე ჩემი მეგობარი. მოდით კიდევ ერთხელ თქვათ და მოდით მოგვიყევით ისტორია. აი რა გენატრებათ ამეზოში დღეს და რა იყო უწინ? უწინ იყო ძალიან შეკული ეზო იყო ეს. იძველი ხალხი გადაიცვალა ნაღადარიან. კაი ხალხი იყვენ, აქ ყოველ შაბათს კიდის მაგი დაიდგა, ყოველ შაბათს ერთი მეზობელი გამოიტანდა რაც ქონდა საჭმელი, მერე მეორე გამოიტანდა, მერე მესამე, მე ღვინო გამოვიდოდა და ქეიფობდით. კვირას წავიდოდით ლუდის ბარში, მოვიტანეთ დროს და კიდე ქეიფობდით. და ეხან არც თამაშობდით? კი, დადი დომინო ეს იყო უებარი წამალი. აჰა. ის თამაშობდნენ დომინოს და ნახეთ, აი ეს არის პირდაპირი ეთერი. რა თქმა უნდა, ყავა, ეხა მაინტერესებს, თქვენც მობრძანდით? ულისე, გაგიგეთ ესეთი სახელი, ბავშვის სახელი პირველად გავიგეთ, საოცარი ბავშვი. მოკლედ, რა გვაკლია ახლა? რა ვიცი, ცოტა კერძები მაკლია. უკაცრავად და ამბობენ, რომ აქ ძალიან მაგარ ღომს ამზადებენო. ქალბატონო თამარ, თქვენ ზია ლაპარაკი, მობრძანდით. თამაშამათავა ცნობილია. არ არსებობს სახში დიდი ქვაბით ღომი არ დავადგა და მთელ მეზობლებს არ ჩამოურიგო. სიტყვაზე გენდოთ? სიტყვაზე უნდა ვენდოთ ხალბატონ თამარს. აი რამდენჯერ კაცო ძალიან მანე მივრებს თამარი ამ თავის ღომით. იცის რომ მიყვარს და ყოველთვის მომავს, ყოველთვის. ეხა მითხარით, გასაგებია უზიარებ კერძებს. კიდე რას უზიარებთ ერთმანეთს? ინფორმაცია რამდენ სწრაფად ვრცელდება ამ ამებში, წუთებში. ყველაზე მოთხოვნილი თემა? მა ვიცი სამეზობლოში, რა ვიცი რა გითხრათ. ეხა შემოგვიერთა, ეხა ამეზობლს ჯერ არ ვიცნობ და ამიტომ აბა ბოლოჭარი რა გაიგეთ ამეზოში? ბოლოჭორი ყველაფერი. რა ყველაფერი? ვინ ვიდის, ვინ მოდის, ვინ რას აკეთებს, მე ყველაფერი ვიცი. მიყევით და აქ მუშაობ გვერდი და თუ რამე არსებობს სოლაკში, სულ ყველაფერი. ვინსაც წავიდა, ვინსაც მოვიდა, რა შეიძინეს. სამსახური და რა დროს დაბრუნდა ჩემს გარეში არაფერი არ ხდება. ხო, ყველაფერი საქმის კურსია. როგორ ახერხებთ აი ამ ყველაფრის შენარჩუნებას? იმიტომ რომ დამეთანხმებით ხო ნამდვილი იტალიური ეზოს ძველი სოლოლაკის ამ ძველი უბნის ამას ისეთი აი მაგნიტური ძალა აქვს თითქოს რა. ვერ ვცილდები ამ უბანს. იმდენად მიყვარს და შესისხორცებული ვარ ბავშვობიდან სოლოლაკში ვცხოვრობ. ამ ეზოში მართალია 30 წელია, მაგრამ ადრე სხვა ეზოში. ნუ მე რაღაცა ძალიან ცხარე დისკუსია. რაზე მსჯელობთ და რაზე ჩხუბობთ ყველაზე ხშირად? ბატონო იუზა, ვეღარ მოგწყდით. კამათობთ? კამათობთ. აი თოთ, რომ ეზოსო კარგი მდგომარეობა ქონდეს, იმაზე კამათობთ, რომ ზედ იყოს ლამაზი, სუფთა და კარგი და ამაზე დახმარება გვინდა ჩვენ. დაგეხმარებით კაცო, ჯერ ქალბატონ ცირასაც უნდა. ქალბატონ ცირას წამოვზადით, მეორე ჩართვა გეძახით. აჰა, ტვილი შემომოკლე, მოკლეთ. მაგნიტური ძალა აქვს ამაზეს, თუ ცოტას ჩაიშვით, აი ესე ჩაგიჯდებით და ჩვენ გავაგზავნებთ ჭორაობას. იმაზე რომ აი თბილისობა დგება და აი რა არის მთავარი? აბა თქვენი დაიწყოთ, რა არის თქვენთვის თბილისობა? მითხარით? სამსახური, რა თქმა უნდა, სამსახური არის თბილისობა, სტაბილურობა. მოვადუღებთ თათარას და გავავლებთ ჩურჩხელს. ანუ ხვალას მომდივარ? ხვალად. აბა როდის კაცო, შეიძლება რა თქმა უნდა. პრობლემა, მობძანდით. არ არის, წამყვანებო გესმით არ? კი ბატონო, როცა გენებოთ მობძანდით. ავა და მაგას არ დაგზარდებით ნამდვილად. და მე თათარას მოვადუღებ და გავავლოთ. მინი თბილისობა მოვაწყოთ. აი, თბილისობა და რა არის თბილისობა? აბა ხმამაღლა ერთმოთ ვაღიარებთ. რა არის თბილისობა? ეს არის ზეიმი, ნუ ეს არის სიხარული. სიხარული, ზეიმი, ბედნიერება, ურთიერთობა. ეს არის თბილისობა. და ზემოთ ასვლა, აღმავლობა, წარმატება და ასე შემდეგ. და აქვე რა თქმა უნდა ახლა გავამხელ, ანუ მოკლედ ეს კიბე არის
მთავარ როლში ფილმა ნანაში და აქვე გაჩნდა იდეა, რომ გავაცოცხლოთ სცენები კონკრეტული ფილმიდან, მაგრამ ამას შემოვინახავთ შემდეგისთვის. ბავშვებსაც ვათამაშებთ. ფილმის გმირისგან განსხვავებით, ისინი სკოლას არ აცდენენ. ქალბატონ ნანული სარჯიშვილს გულისხმობ ამ შემთხვევაში მის მთავარი გმირის შემსრულებელს და მოკლედ აი ეს გადავწყვიტოთ, რომ გავაცოცხლოთ. ნახოთ რა გამოვა. თქვენ ხომ მოგყვებით? მე აუყვები კიბეს. ბედნიერად.